გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშთეგებს. სამ მნიშვნელოვან თემას მიმოვიხილავთ გადაცემის ფარგლებში. სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანასწორობის პროგრამის დირექტორთან თამთა მიქელაძესთან ინტერვიუ ჩავწერე. თამთასთან ვისაუბრეთ პოსტ არჩევნების შემდგომ მოცემულობაზე, პოლარიზებულ გარემოსა და საზოგადოების საჭიროებებისა და ინტერესების დღის წესრიგში დაბრუნების მნიშვნელობაზე. ბავშვთა კვება სკოლებში როგორც გადაუდებელი საჭიროება ამ თემაზე ინტერვიუ მოვამზადეთ, რომელიც სასკოლო საზოგადოების სხვადასხვა რგოლისა და საკითხზე მომუშავე ადამიანების პერსპექტივას აერთიანებს. გადაცემის ბოლოს ტრადიციულად დაუბრუნდებით ჰეშთეგს „ვაქცინა გვიცავს“, ამჯერად მშობლისა და არასრულწლოვნების გამოცდილებას გაგზიარებთ. შეგახსენებთ, საქართველოში უკვე შესაძლებელია 12-დან 15 წლამდე მოზარდების აცრა ფაიზერის ორი დოზით. აქვე გეტყვით, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და თქვენი მოსაზრებების გაზიარება ჰეშთეგის Facebook გვერდზეც შეგიძლიათ, ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად და იაქტიურეთ. პირველ თემას უნდა დაუბრუნდეთ სასკოლო კვების დანერგვის პროგრამის მნიშვნელობაზე დისკუსიას. გვახსოვს სტატისტიკა იმის შესახებ, რომ საქართველოში გამოკითხულ მოსწავლეთა 77% სკოლაში მისვლის დროს განიცდის შიმშილის გრძნობას, რაც პირდაპირ გავლენას ახდენს წიგნიერებაში მოსწავლეთა დაბალ შედეგებზე. სკოლაში კვების პროგრამის დანერგვაზე მსჯელობა სხვადასხვა დროს წინასაარჩევნო პერიოდში გააქტიურებულა. ამჯერად თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურის პერიოდში კვლავ დაბრუნდა დღის წესრიგში, თუმცა ყოველივეს წინ უსწრებდა კამპანია ჩემს კლასელებს შეად სკოლაში მოსწავლეთა უფასო კვების შესახებ, რომელიც მოძრაობა ხმამ წამოიწყო. გაეროს ბავშვთა ფონდმა უწყებათა შორის სამუშაო ჯგუფთან ერთად მოსწავლეთა სასკოლო კვების პროგრამაზე მუშაობა უნდა დაიწყოს. ამის შესახებ მედიას ღასან ხალილი, გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენელი, 17 ნოემბერს ესაუბრა. ის ჯერ პრემიერ-მინისტრს, შემდეგ კი განათლების მინისტრს შეხვდა. ღასან ხალილი აცხადებს, რომ მან დაინახა პოლიტიკური ნება და სურვილი, რომ პროგრამა სკოლებში ნამდვილად განხორციელდეს. ბუნებრივია, ჩვენ თვალს მივადევნებთ, თუ როგორ განვითარდება პროცესები. მანამდე კი ამ თემაზე ინტერვიუ შემოგთავაზებთ, რომელიც სასკოლო საზოგადოების სხვადასხვა რგოლისა და საკითხზე მომუშავე ადამიანების პერსპექტივას აერთიანებს. მოგესალმებით, ინტერვიუს ფარგლებში შევეცდებით საკითხი სკოლაში კვება, საჭიროება და მნიშვნელობა. სასკოლო საზოგადოების თითოეული წევრის პერსპექტივიდან მიმოვიხილოთ. თემაზე საუბარს დავიწყებთ თამთა კვარაცხელიასთან ერთად. ის ქალაქ ბათუმის მე-16 საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელია. მოგესალმებით, ქალბატონო თამთა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით, პირიქით მადლობა, რომ ჩამრთეთ ასეთ დისკუსიაში და მოინდომეთ, რომ გაიგოთ ჩემი აზრიც. მადლობა ქალბატონო თამთა. უნდა დავიწყოთ ერთგვარი გამოხმაურებების შეჯამებით და თქვენი გამოცდილების გაცნობით. როდესაც ეს საკითხი წამოიწია სოციალურ ქსელში, საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა. სასკოლო საზოგადოების წევრები, მშობლები, მოსწავლეები, მასწავლებლები იხსენებდნენ სხვადასხვა ეპიზოდს, ფაქტს სწორედ სკოლაში კვებასთან დაკავშირებით და იყო შემთხვევები, კომენტარები თუ პასუხები, როდესაც მასწავლებლები ყვებოდნენ კონკრეტულად თავიანთ გამოცდილებას იმის შესახებ, თუ როგორ ყიდულობდნენ თავად მოსწავლეებს საკვებ პროდუქტს, გამომდინარე იქიდან, რომ ისინი არ დარჩენილიყვნენ მშიურები. თქვენი გამოცდილება საინტერესოა, როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით? იცით რა, ეს სამწუხარო ისტორიები არის დაკავშირებული ამ საკითხთან. მე პირადად მინახავს ძალიან ბევრი ბავშვი, რომელიც მშიერი მოსულა სკოლაში, მათ ქონიათ შემდეგ პრობლემა, თქვათ მუცელი ელს იტკიებდნენ, რაიმე სახის ესეთი პრობლემა, გულის წასვლაც კი ყოფილას როგჯერ, და როცა გამოგვიკითხავს რა მიირთვეს დილით საუზმეზე, მაგალითად უმრავლესობას უთქვამს, რომ არაფერი. მე დაუკვირვები ვარ, გამოგვიძიებია, რაღაცა კვლევა გაგვიკეთებია, ვთქვათ გამოკითხვა. ზოგიერთ მათგანს უბრალოდ არ აქვს ჩვევაში, რომ საუზმე მიირთვას, ხოლო არიან ბავშვები სამწუხაროდ, მათი რაოდენობა არც თუ მცირეა, რომლებსაც საკვები არ აქვთ დილაობით, ან თუ აქვთ უხარისხო და არაკალორიული, ასე რომ კვების პრობლემა ჩვენ საზოგადოებაში ნამდვილად არსებობს.
ქალბატონო თამთა, სხვადასხვა კვლევის ფარგლებში გამოიკვეთა ერთგვარი ურთიერთკავშირი სკოლაში კვებასა და მოსწავლეების წარმატების ხარისხს შორის. თქვენი დაკვირვებით, თქვენი შეფასებით, რა როლს ითამაშებს და ზოგადად თამაშობს, ვიცნობ სხვადასხვა ქვეყნის წარმატებულ მაგალითებს, სკოლაში კვება მოსწავლეებისთვის? კვება მნიშვნელოვან წილად განაპირობებს მოსწავლის წარმატებას, მის მეხსიერებას მაგალითად, მის მობილიზებას საგაკვეთილო პროცესისთვის. თუ მოსწავლეს პირველადი მოთხოვნილებები დაკმაყოფილებული არ აქვს, როგორიც არის საკვები მაგალითად, ან სითბო და ასე შემდეგ, ცხადია, ის ვერ მიაღწევს წარმატებას, ის არ არის უბრალოდ მზად გაკვეთილისთვის და ახალი მასალის შესწავლისთვის. პირველადი მოთხოვნილებები, როგორიც არის წყალი, საკვები, აუცილებლად უნდა ქონდეს მოსწავლეს მოწესრიგებული. ამას ჩვენ არ ვამბობთ, ეს ძველი ამბავია, გამოცდილია, მიღებულია პედაგოგიკაში. ცხადია, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ იკვებება მოსწავლე. ადამიანი ზოგადად, როცა რაიმე სერიოზულ საქმეს აკეთებს, მათ შორის მასწავლებელიც. მშობლები და მოსწავლეები სასკოლო საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილია. საინტერესოა მათი პოზიცია და ხედვა სკოლაში კვების პროგრამის დანერგვასთან დაკავშირებით. ბავშვი, რომელიც არ იკვებება 6-7 საათი გაკვეთილების მანძილზე, ფაქტობრივად არის გაღიზიანებული. თუნდაც გაკვეთილზე მოსმენის რაც საჭიროება და მოითხოვება მოსწავლისგან, ის საკმარისად არ აქვს, ვინაიდან ბავშვის ტვინი ფაქტიურად ჩიმშილობს ორგანიზმი და რა თქმა უნდა სასურველ შედეგს ვერ მივახცევთ, რაც უნდა მოიტანოს ბავშვმა სკოლიდან. ამ ვითარების გამო სკოლებში, როგორც მოგეხსენათ, იყო ბუფეტები და შეჭდა ჩვენი კონტაქტი მასთან, ვერც საადგილოთ არ გამოდის ჩვენ კონტაქტი და ვერ ყიდულობთ. ისეთი შემთხვევა კი ყოფილა, რომ არ ქონია შიო და ჩვენ ვისაც რა ქონდა ხო, ან ფულის სახით, ან ჩვენ ასევე რაც ქონდა გაგვინაწილებია ჩვენ კლასისთვის, ან რავი შეიძლება სხვა იყოს და სხვისთვის. ჩემთვის მისაღებია ბავშვი სკოლაში სწორად იკვებებოდეს, რა პროდუქცია შევა, უფრო რომ იყოს რძის ნაწარმი, აი ხილის დონე დაუშვათ და იყოს თუნდაც დიდი დასვენებები, რომ ეს კვების მომენტი დასრულდეს და ბავშვი არ იყოს გაქცეულ კვებაზე ფაქტიურად. ბევრს ჩემი კლასებსაც ჰქონია ესე შემთხვევა, რომ თავი ასტკივებია, მოშივებია, ზოგი უჭმერი მოდის, ზოგი მეც ჰქონია ესე შემთხვევა, რომ ვერ მოვასწარი ჭამადილით და უფასო კვების მოსახურება სკოლაში ჩვენ მოსწავლეებს დაგვეხმარება კონცენტრირებაში, ადვილად ათვისებაში სავალების სწავლის და არ გვექნება იმის შემთხვევები და დისკომფორტი, რომ მოსახში დაქანცული არ მიხვალ და ერთი მთლიანი დასვენების დროს გაატარებს სადილოში და მიიღებს აკვებს. ძალიან კარგი აზრი, იმიტომ რომ ყოველას არ აქვს იმის საშუალება, რომ დილით ბავშვი თანხა დაუტოვოს, თუნდაც ფასიან კვებაზე რო იყოს, სწორად გამიგეთ, ეხანდელი ეკონომიკა კარგად იცით როგორა საქართველოში და თუნდაც ის 3 და 4 ლარი გამოუყოს შვილს, რომ სკოლაში იკვებოს. სხვადასხვა ქვეყანაში განსხვავებულია მიზანი თუ რატომ და როგორ შემოიტანეს სკოლაში კვების პროგრამა. მათ შორის მიზანი შესაძლოა ყოფილიყო ისევ და ისევ ბავშვების წარმატების ხარისხის გაზრდა, საგანმანათლებლო პროცესში ჩართულობის საკითხი, ან ბავშვების ჯანმრთელობაზე ზრუნვა, ჯანსაღი კვების პოპულარიზება, სოციალური უთანასწორობის ასე ვთქვათ დამარცხება. თქვენ რა მიზნები გაგახსენდებოდათ თუ რატომ უნდა დაინერგოს ქვეყანაში, ასე ვთქვათ, სკოლებში სასკოლო კვების პროგრამა? პირველ რიგში ეს არის ნულოვანი შიმშილობა. მოდი ვთქვათ, პირველ რიგში საჯარო სკოლებში განსაკუთრებით, იმიტომ რომ კერძო სკოლებში არ ამგონია ასეთი პრობლემები ქონდეთ უმეტესობას ყოველ შემთხვევაში, იქ ეს პრობლემა არ უდგას. და მეორეც, რაც შეეხება სოციალური უთანასწორობის შემცირებას, იცით რა, მე ამას ასე ვერ განვიხილავ, იმიტომ რომ სოციალური უთანასწორობის შემცირება მხოლოდ კვებით არ მოხერხდება. მაგრამ ის, რომ ვიზრუნოთ მოსწავლეების ჯანმრთელობაზე, ვიზრუნოთ სასწავლო პროცესში მათი ჩართულობის გაზრდაზე, ცხადია, ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. და მე ვის ვთავაზობთ? ყველას ვთავაზობთ, თუნდაც საჯარო სკოლის ყველა მოსწავლეს ერთნაირად. აი აქ უკვე ვფიქრობ, რომ ასე არ უნდა დადგეს საკითხი, იმიტომ რომ ჩემმა შვილებმაც დაამთავრეს საჯარო სკოლა, მაგრამ მე შემეძლო თავად უზრუნველ მეყო ეს კვების საქმე და გნებავთ, თქვათ, სახელმძღვანელოების პრობლემა, ან გნებავთ ფორმის პრობლემას. როგორ შე
შეიძლება ახლა ამის მოგვარება მართალი რომ გითხრათ ამ ყებასთან დაკავშირებით მე ჩემს მოსწავლეებს ვკითხე და გარკვეულწად ვიცი მათი აზრი მათ უნდათ ეს ყვება იყოს სკოლაში და ეს ყვება მათთვის მხოლოდ ყვება არ არის ეს არის მათი ურთიერთობის სფეროც და ადგილიც გაკვეთილების მიღმა თქვა სკოლის ბუფეტში როცა ერთმანეთს ხვდებიან და ეს ძალიან საინტერესო არის ოღონ თვითონაც თქვეს რომ იყოს ეს თქვა ბარათების სისტემით ვიღაცა მოსწავლეს ბარათზე თავად შობელი ჩაურიცხავს თანხას დანარჩენ მოსწავლეს ჩაურიცხავს სახელმწიფო და არავის არ ეცოდინება ეს ბარათი ვისი დაფინანსებულია თუ ცხადია თავად მოსწავლე მარტყვა და ვფიქრობ ეს ბულინგის პრობლემასაც შეამცირებს. დიახ, ქალბატონო თამთა, როდესაც ვსაუბრობთ სასკოლო კვების დანერგვის პროგრამის შესახებ, მნიშვნელოვანია ასევე მოვისმინოთ სხვა ქვეყნის წარმატებული მაგალითი. ჩვენ შეგვიძლია ნანა დიხამიჯიას ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპიუტერული და ელექტრული ინჟინერიის პროფესორის მოსაზრება მოვისმინოთ თემასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ანუ უამრავი კვლევა არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ბავშვის კვებაზეა პირდაპირ დამოკიდებული მისი განათლების, მისი სწავლისა და განათლების და განვითარების უნარები. ანუ როდესაც სკოლაში არის ბავშვი მშიერი, ეს არის კატასტროფა, ანუ ეს ამას არ უნდა ვუშვებდეთ. იმავე დროს აი კვლევები გვიჩვენებს, რომ სადღაც დაახლოებით 30%-ამდე ბავშვი ზუსტად ამ მდგომარეობაშია, ხო, სიღარიბის ზღვრის ქვემოთ არის. საინტერესოა, რომ ამერიკასაც აქვს იგივე პრობლემა, აი მაგალითად ნიუ-იორკში, როდესაც პანდემია დაიწყო, ნიუ-იორკში უფასოა ყვება, სხვადასხვა შტატებში სხვადასხვა მიდგომა აქვს, როგორც წესი არის ხოლმე ფასიანი, მაგრამ ამ მოდელზეც მოყვები, მაგრამ ნიუ-იორკში არის უფასო. ნიუ-იორკის სკოლებისთვის და პირველი პრობლემა, რაზეც ატყდა განგაში, ის რომ ბავშვები სკოლაში როგორ დადიან, ანუ სკოლა იყო დღეში ერთხელ ამ სრულფასოვანი კვების ადგილი ბევრი ბავშვისთვის, რომელიც ცხოვრობს ნიუ-იორკში და არის სიღარიბის ზღვრის ქვემოთ. და შემდეგ შეიმუშავეს ეს ჩიკაგოშიც არის ასეთი უბნები და შემდეგ შეიმუშავეს პროგრამა, როდესაც აი ამ ლანჩებს სახლში აწვდნენ ბავშვებს სწორედ ამიტომ. სხვა შტატებში ეს როგორც წესი არის ასე, ანუ არის ღირს ვთქვათ დღეში რაღაცა $2-დან $8, კალიფორნიაში ვთქვათ $8, მისურიში $2 ღირს და მაგრამ მშობელი წინასწარ სასწავლებლის დასაწყისში ავს მთელ შემოსავლების გრაფას, იქ რამდენი შვილი ყავს და ასე შემდეგ და ამ რაოდენობით განისაზღვრება რომ მოსწავლეს ეკუთვნის უფასო ლანჩი, ეკუთვნის ფასდაკლება თუ ეკუთვნის სრულად გადახდა. მაგრამ ამას ვერც ერთი ბავშვი ვერ ხვდება, იმიტომ რომ ეს არის ან სტუდენტური ბარათით, ან მოსწავლის ბარათით, ან უბრალოდ ანუ მოსწავლის ნომრით, ანუ ბარათიც კი არა, უბრალოდ ნომერი უნდა უთხრას იმას. აი ამ იმაში სასადილოში უნდა უთხრას ნომერი და ყველასთვის ერთნაირია ეს ლანჩი. შესაბამისად მოსწავლეები უბრალოდ ვერ ხვდებიან, ვინ თქვათ უფასო იღებს ამ საქმეს. ანუ ეკონომიკური უთანასწორობა ამ შემთხვევაში არ ჩანს, ხო, პირობითად, ხო? არა, არანაირად არ ჩანს, ანუ აბსოლუტურად ის არის, ხო. კი, არა, ეს საერთოდ ის არის, ანუ საერთოდ ვერ მიხვდებით, ვინ როგორ იყავს. ეხლა საქართველოს შემთხვევაში ცხადია ძალიან კარგი იქნება, დავიწყოთ იგინა რომ საერთოდ ასე ბუფეტიც, ანუ სასადილოც კი არა აქვთ ხოლმე სკოლებს, აი კვლევას კითხულობდი გუშინ, CTC-ის კვლევას, რომ საერთოდ სკოლების უმრავლესობას არც კი აქვს სასადილო და რაღაცა ხმელი, აი ეს ფუნტუშები და ხაჭაპურები იყიდება ხოლმე, ამას მიგულობენ ხოლმე ის ბავშვები, რომელთა შესაძლებლობა აქვს. დავიწყოთ აგინა რომ ეს არ არის სწორი, უნდა ჰქონდეს საჯარო სკოლებს, უნდა ჰქონდეს ისეთივე სასადილოები როგორც აქვთ კერძო სკოლებს და ცხადია ამის განხორციელება შესაძლებელია, უბრალოდ ეს ყველაფერი დამოკიდებულია ფინანსებთან. როდესაც სასკოლო კვების პროგრამის დანერგვის პერსპექტივებზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანი ასპექტია შესაბამისი სივრცეების და ინფრასტრუქტურის არსებობა სკოლებში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მსგავსად ჩვენი ქვეყნის აი ცენტრში არსებული სკოლები თუ პერიფერიებში არსებული სკოლები მასშტაბით მოსწავლეების რაოდენობით და სხვა ასევე დამახასიათებელი ფაქტორით განსხვავდება. აი ამ შემთხვევაში ისევ და ისევ ინფრასტრუქტურას და შესაბამის მოწყობილობას რო დაუბრუნდეთ, რამდენად არის სკოლა მზად იმისთვის, რომ დაიწყოს ასე თქვა პროგრამის დანერგვა? სამწუხაროდ მე არ მაქვს გამოცდილება, მე ვმუშავა რეგიონის სკოლებში, ვმუშაობდი სულ ქალაქის მასშტაბით სკოლებში და აქ ყველა სკოლაში იყო, სადაც მე მიმუშავია, ყველგან იყო
სივრცე, ანუ ბუფეტი ეგრეთ წოდებული, მეტნაკლებად აღჭურვილი, მაგრამ კარგად და როდესაც სკოლის დირექტორად მუშაობდი, მაშინ ამას ძალიან კარგად აგვარებდა შესაბამისი სამსახურები მერიიდან. ისინი მუდმივად გვაკონტროლებდნენ, სასმელი წყლის ხარისხსაც ამოწმებდნენ, ექსის უფთავეს და ნორმალური იყო ყოველ შემთხვევაში, თუ კი რაიმე გადაცდომა ქონდა, ამას ცხადია შემდეგ ვასწორებდით და ასე შემდეგ. არსებობს გარკვეული გამოცდილება ქალაქის სკოლებში და არ ამგონია რომ გაჭირდეს. ოღონდ კიდევ ერთხელ ვიტყვი, გაჩნია რას შევთავაზებთ ჩვენს მოსწავლეებს, ეს იქნება მზა პროდუქცია, თუ ეს იქნება ადგილზე დასამზადებელი, თქვათ რაღაც საკვები, ან წვნიანი. აი ამ შემთხვევაში იქ უკვე სხვანაირი მობილიზება სჭირდება ამას და ამ ბუფეტებსაც სხვა გვარი აღჭურვა. იმისთვის რომ ეს არ დარჩეს ინიციატივა ინიციატივად და რეალურად განხორციელდეს, თქვენ როგორ ხედავთ, მნიშვნელოვანია თანმიმდევრული ეტაპობრივი მუშაობა, მშობლების, მოსწავლეების გამოკითხვა, აი როგორ უნდა დაინერგოს და განხორციელდეს სკოლაში კვების პროგრამა? ყველაზე მეტად რაც არ მინდა რომ იყოს და დარჩეს ეს პოპულისტურ ნაბიჯად, თუნდაც განხორციელდეს, მაგრამ იყოს არა რეალურად საჭიროებაზე მორგებული, არამედ უბრალოდ რომელიმე პარტიის საკეთილდღეოდ წამოყენებული ეს ინიციატივა, ამისთვის კი საჭიროა საზოგადოების ფართო მასები ჩავრთოთ კვლევაში და გამოვიკვლიოთ რა სურს ჩვენ საზოგადოებას, მშობლებს, მოსწავლეებს პირველ რიგში, შემდეგ მშობლებს და სკოლის თანამშრომლებს, სასკოლო თემს. შემდეგ ეს აუცილებლად უნდა დაიწუროს ეს ინფორმაცია და ამის შემდეგ უნდა გადადგა სახელმწიფომ ნაბიჯები, იმიტომ რომ მე ვარ გადასახადების გადამხდელი, ჩემი ფულით კეთდება მსგავსი პროგრამები და მე როგორც მასწავლებელს კი არა, როგორც უბრალოდ მოქალაქეს, მაინტერესებს რას აკეთებს სახელმწიფო და როგორ იღებს მსგავს გადაწყვეტილებებს და როგორ განახორციელებს შემდეგ. დიახ, ქალბატონ თამთა, სწორედ წინასაარჩევნო პერიოდში გაიჟღერა ინიციატივამ, თუმცა უნდა აღნიშნოთ, რომ ყოველივეს წინ უსწრებდა კამპანია, რომელიც წამოიწყო მოძრაობა ხმამ. სწორედ მოძრაობა ხმის ერთ-ერთი მკვლევარი თათა ვერულაშვილის კომენტარი შეგვიძლია მოისმინოთ, როგორც ინიციატივის, ასევე კამპანიის მიმდინარეობის შესახებ. ჩვენი მოძრაობა ხმა უკვე არსებობს დაახლოებით ერთი წელია და გაერთიანებულები ვართ ისეთი საკითხების გარშემო, რომლებიც საზოგადოებრივი ცხოვრების დღის წესრიგიდან გატანილია. ანუ გაერთიანებული ვართ ისეთი საკითხების გარშემო, როგორიც არის მაგალითად შრომა, მშრომელები, მათი მდგომარეობა სამუშაო ადგილზე, ასევე გავალიანება, ოლიგოპოლიური ფასი წამლებზე, საცხოვრებელი და სხვა. ჩვენ დავიწყეთ კამპანიით, რომლის ადრესატებიც იყვნენ პენსიონერები და ვთქვით, რომ ფარმაცევტული მაფია გზარცვავს და გზარცვავს ცალკე ბანკები, სადაც პენსიონერებს წამლების საკითხად გამოაქვს ცესხი, ხო? ანუ ერთი მხრივ არსებობს რეალობის აღქმა, რომელშიც ცხოვრობთ და მეორე მხრივ არსებობს ზუსტი მონაცემები ამ სოციალურ რეალობაზე და ორივე ერთად გვაჩვენებს, რომ სკოლის მოსწავლეების მესამედზე მეტი არის მშიერი ამ ქვეყანაში. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორ ექცევა სახელმწიფო ყველაზე უმწეოს და ამ შემთხვევაში მოხუცებს და ბავშვებს, გვაჩვენებს იმას, ზოგადად რა ქვეყანა ვართ, რა საზოგადოება ვართ და როგორ საზოგადოებად ყალიბდებით. ანუ შესაბამისად ეკონომიკურთან ერთად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეთიკური საკითხი. ამიტომ პირველი კამპანიის პარალელურად, რომელიც უკვე ვთქვი, რომ ეხებოდა მოხუცებს, ჩვენ ბებიებს და ბაბუებს, დავიწყეთ მეორე კამპანია, რომელიც ეხება ბავშვებს. ჩვენ ვითხოვთ, რომ ქართულ სკოლებში შემოიღონ უფასო სასკოლო კვება. შიმშილი აქვეითებს ბავშვებში კოგნიტურ უნარებს. გავლენას ახდენს იმაზე, ბავშვი საერთოდ მოახერხებს სწავლას, ინფორმაციის აღქმას, ფიქრს თუ არა. და უფრო შემზარავი ამბავი არის ის, რომ შიმშილი საერთოდ აფერხებს ტვინის განვითარებას. ცხადია, ვიცით ისიც, რომ სკოლის კვება უთანასწორობის პრობლემას ვერ აღმოფხვრის, ვერ გადაჭრის, მაგრამ არსებობს რაღაც უმცირესი და გადაუდებელი მოთხოვნები, როგორიც არის ის, რომ ბავშვმა სკოლაში ჩამოს და რომელიც დღესვე უნდა გადაწყდეს და აღმოჩნდა, რომ ის თანხაც კი, რომელიც აი ამ პრობლემის მოგვარებას დაჭირდება, არის ძალიან
ცოტა ეს არის 71 მილიონი ლარი. პირველი კარდი, რომელიც იყო ამ კამპანიის გამხსნელი, ანუ ამ კარდს ჰქონდა რაღაც არნახული სახალხო ინტერესი და ეს ხადი არ გამორჩათ მათ, ვინც ხმებზე ნადირობდა ამ მეორე ტურის პერიოდში. ანუ პირველად ეს ნახეთ, გმირთა მოედანზე ამოვდიოდით მე და ასევე ჩვენი კოლექტივის წევრიინა და დავინახეთ დიდი ბანერი, სადაც ნიკა მელიას ჰქონდა ჩვენი კამპანიის მოთხოვნები დაწერილი და საკმაოდ უცნაური იყო, მაგრამ ხო თქვენც აღნიშნეთ და აქ რაიმე ჩვენ ექსკლუზიურობაზე არ არის საუბარი. ანუ ასეთი მოთხოვნა ცხადია ყოფილა, მათ შორის ყოფილა პარლამენტშიც გაჟღერებულა და საერთოდ საქართველოში უფასო სასკოლო კვლევა ყოფილა, მაგრამ ოპოზიციის და მართველი კლასის გამოხმაურება ახლა, ანუ ოპოზიციამ დაპირებათ რომ გააჟღერა და მართველმა პარტიამ რომ თქვა რომ ამაზე უკვე მუშაობენ, თანაბრად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აქტიურობას, ჩვენ ინტერესს, ჩვენ სიმრავლეს, რომელიც იღებს სახალხო მოთხოვნის სახეს, შეუძლია რომ პოლიტიკური კლასი ალაპარაკოს იმაზე, რაც ჩვენ ყველას გვაწუხებს. ის სიცით ალბათ საბაზო და საშუალო საფეხურის მოსწავლეებს, როგორი თინეიჯერებს, ეგრეთ წოდებულ თინეიჯერებს, როგორი პრობლემები აქვთ ხოლმე და როგორი თავისებურებები, ზოგიერთი მათგანი ვერ ატარებს ამ საკვებს, ზოგიერთი არ ატარებს, მაგრამ როგორც დავაკვირდით, შინიდან რატო არ მოაქვთ საკვები? იმიტომ კი არა რომ არავის აქვს საკვები, აქვთ გარკვეული, მაგრამ იქ არის სხვადასხვა ბარიერი, რომ რას მოიტანს ვინმე სხვა არ გაეღიმება ამ კონტეინერით მოტანილ საკვებზე და ასე შემდეგ. მე ჩემს მოსწავლეებს შევთავაზე რომ ეტარებინათ ხილი, ვისაც რა ქონდა, ვაშლი, მსხალი, ბანანი თუ ასე შემდეგ, ეს გარკვეულწილად ამას შეასუსტებდა. შესაბამისად, მოდით ნახოთ რა უნდა გააკეთოს. ჯერ უნდა გამოიკვლიოს სახელმწიფომ როგორი ტიპის კვება უნდა შევთავაზოთ, მერე უნდა დავფიქრდეთ ყველანი, რას ავწევთ ჩვენ, ანუ რისი საშუალება გვაქვს და შემდეგ უნდა დავიწყოთ განხორციელება და ნაბიჯ-ნაბიჯ მივადევნოთ თვალი. მადლობა ქალბატონ თამთა თქვენი მოსაზრებების გაზიარებისთვის, მონაწილეობისთვის და დათმობილი დროისთვის. მადლობა თქვენ რომ დაინტერესდით ჩემი როგორც უბრალო მასწავლებლის აზრით. წარმატება თქვენ. წარმატებები თქვენ. ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ ეს უმნიშვნელოვანესი საკითხი მალე გადაიჭრება, რა თქმა უნდა, ბავშვების ასარგებლოდ და მათი საუკეთესო ინტერესის გათვალისწინებით. ახლა კი უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. შემდეგი ჰეშტეგის ფარგლებში ისეთი თემები გაერთიანდა, როგორიცაა თვითმმართველობის არჩევნების შემდგომი ვითარება, პოლარიზებული გარემო, პარტიების დღის წესრიგი და უგულებელყოფილი საზოგადოებრივი საჭიროებები თუ ინტერესები. ივანემ ინტერვიუ ჩაწერა თამთა მიქელაძესთან, ის სოციალური სამართლიანობის ცენტრის თანასწორობის პროგრამის დირექტორია. ქვეყანაში არსებული პოლარიზების ეკონომიკური სოციალური კრიზისის ფონზე რას აკეთებს მართველი პარტია თუ ოპოზიცია, როგორ შეიძლება მოგვარდეს არსებულ კრიზისში? მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით შრებული სამართლებრივი დეტალები, რაზე არის ორიენტირებული ამომრჩეველი რეალურად და არის თუ არა პარტიების იდეოლოგიური კომპასის მაჩვენებელი ამომრჩეველის საჭიროებებთან თავდადრაში. სწორედ ამ საკითხებს ფორცლად მიმოვიხილავთ აღნიშნულ ინტერვიუში. მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის ქვეყანაში არსებული სოციალური ვითარება, სოციალური უთანასწორობა, პრობლემები. თვითმმართველობის არჩევნებს საკვანძო როლი უკავია ჩვენი ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესში, მის სამართლიან ჩატარებას და რა თქმა უნდა, ეს არჩევნები უნდა გამოხატავდეს მოქალაქეების ნებას. როგორ გარემოში ჩაიარა არჩევნებმა და რა ვიხილეთ უკვე შემდეგ 51 დღის მანძილზე, მოკლე მიმოხილვით რომ დავიწყოთ ამ პერიოდის. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ამ საკითხზე უფრო ფართე და სისტემური მსჯელობის შესაძლებლობა მომეცით იმ ფონზე, როდესაც მედია ხშირად ძალიან დიდ მოკლე დისკუსიებს უთმობს ამ საკითხებს, სადაც მხოლოდ შაბლონური პასუხები შეიძლება არსებობდეს. ნამდვილად უფრო ჩაღრმავებული და სისტემური ანალიზი მნიშვნელოვანია, რომელიც მიმდინარე პოლიტიკური პროცესების უფრო რეალურ შეფასებას შეუწყობს ხელს. ალბათ პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ ჩვენს რეალობაში ჩვენ ნამდვილად გვაქვს პოლიტიკური პოლარიზების პრობლემა, რომელიც არსებობს არ მხოლოდ პოლიტიკური ელიტების დონეზე, არ
არამედის ჩამოვიდა სოციალურ დონეზეც და პრინციპში ძირითადი პოლიტიკური პარტიები ამ პროცესს ხელს უწყობენ. ხო, დღეს ჩვენ ხედავთ მთელი სოციალურ კონფლიქტებს და გარჩევებს ქალაქებში, დაბებში, სოფლებში, რომელიც სწორედ იმეორებს იმ მოსაზრებებს და ხედვებს, რომელიც პოლიტიკურ ძირითად პოლიტიკურ პარტიებს აქვს. თუმცა მიხედავთ იმის არის პოლარიზება ხო ნამდვილად დამაზიანებელია დემოკრატიული განვითარებისთვის, იმიტომ რომ ის გამორიცხავს შეთანხმებებს, მოლაპარაკებებს, კონსენსუსებს. ის ძალიან საინტერესო აზრი, რომელიც ამ კუთხით უნდა ითქვას, არის ის, რომ პოლარიზება ის მიუხედავად პოლიტიკურ პარტიებს შორის არსებითი იდეოლოგიური და სოციალური განსხვავებები არ არის, ხო, ხელისუფლებაც და ძირითადი პოლიტიკური ოპოზიციური პარტიაც არის მემარჯვენე იდეოლოგიის და როგორც წესი იმ მთავარ გამოწვევებს, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში არსებობს და ეს უკავშირდება სიღარიბეს, ეკონომიკურ უთანასწორობას, დასაქმების პრობლემას, ჯანდაცვისა და განათლების საყოველთაობასა და ხელმისაწვდომობას, ხო, თუ სხვა საკითხები, ეს მათ შორის იდეოლოგიური თუ ხედვითი განსხვავები არ ჩანს. ამავდროულად ეს პარტიები არსებითად არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან სტრუქტურულად. ორივე მათგანი შეიძლება ითქვას, რომ არსებითად ვერტიკალურად ავტორიტარული ლოგიკით იმართება პარტიის შიგნით და ორივე პარტიას, როგორც პოლიტიკურ სხეულებს, აქვთ კავშირი და გაწყვეტილი საზოგადოებრივ ჯგუფებთან, გრასრუთთან, ანუ ქვემოთ მოქალაქეებთან და მათ რეალურ მობილიზაციას, საქმიან მობილიზაციას, ინტერესების მიხედვით მობილიზაციას ვერ ახდენენ. ამიტომაც და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელი, ეს არის ის, რომ ჩვენ გვყავს ოპოზიცია, რომელსაც თავის მხრივ აქვს ავტორიტარული მართლობის გამოცდილება, ხო, რომელსაც ჩვენ ნეოლიბერალურ ავტორიტარიზმს ვუწოდებთ და სწორედ ამის გამო შეუძლებელია არსებული ოპოზიცია დღეს მოგვევლინოს როგორც ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც ნეგატიური მოლოდინებისაგან და წარმოდგენებისაგან არის თავისუფალი. აქ ჩვენ ნახეთ, რომ წინა საარჩევნო პროცესი წარიმართა ისე, მით უფრო რომ ჩვენ ადგილობრივ ხელისუფლებებს მირჩევდით, წარიმართა ისე, რომ პოლიტიკური პარტიები საუბრობდნენ გეოპოლიტიკაზე, უსაფრთხოებაზე, ავტორიტარიზმის გრევაზე, რუსეთზე, მაგრამ არ ლაპარაკობდნენ სოციალურ კეთილდღეობაზე, ქალაქების განვითარებაზე, სოფლებისთვის ბაზისური ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ასე შემდეგ. როგორც თქვით, ხო, აი ერთად პოლიტიკის შემქმნელები, ვინც არიან ჩვენს ქვეყანაში, მათთვის სოციალური საკითხები არ წარმოადგენს დღის წესრიგს, უფრო სხვაგანდგანან. საინტერესოა, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ პოლიტიკა ნამდვილად არის პერსონიფიცირებული და თავად ამ ეს მოვლენა რატო არის პრობლემური ჩვენს ყოველდღიურობაში? პოლიტიკაში ზოგადად ანტაგონიზმი და კონფლიქტი არის ნორმალური, ხო, იმიტომ რომ ეს გულისხმობს სხვადასხვა სოციალური ჯგუფების, ინტერესთა ჯგუფების, კლასობრივი ჯგუფების ორგანიზებას და მათ შორის გარკვეული კონფლიქტის არსებობას, ხო, იმიტომ რომ პოლიტიკა ყოველთვის არის ბრძოლა გადანაწილებისთვის, სიკეთეების მოპოვებისთვის, ძალაუფლების გაზიარებისთვის და ასე შემდეგ. თუმცა სამწუხაროდ, სწორედ იმის გამო, რომ არსებული პარტიები რეალურად არ წარმოადგენენ საზოგადოებრივ ინტერესებს, კონკრეტულ საკითხებს, რომელთა გადაწყვეტაც არის მნიშვნელოვანი, რეალურად ამ ანტაგონის და პოლარიზებას შინაარსი და საზოგადოებრივი სიკეთე ეკარგება. და ნამდვილად დავეთანხმები მოსაზრებას, რომ პოლიტიკა მკვეთრად პერსონიფიცირებულია, ხო, დღეს ამგვარი პერსონები ერთის მხრივ არის ბიზნაივანიშვილი, ხო, რომლის სახეს აძლიერებს ქართული ოცნება და მისი პარტაქტივი მუდმივი თაყვანისცემითა და მორჩილებით, და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს თქვა სააკაშვილის ფიგურა, ხო, რომელმაც რეალურად არ მისცა შესაძლებლობა სხვა ადგილობრივ ლიდერებს სათანადო გაძლიერებისა და დამოუკიდებლობისა და ყველა კრიზისულ სიტუაციაში სააკაშვილი როგორც პერსონა შემოდის და გარკვეულწილად ის მესიანისტური გაგება მისი, ხო, ასევე ძალიან ძლიერია მის მხარდამჭერებში. ამიტომაც ნამდვილად ჩვენ ძალიან ძიმე პოლიტიკურ რეალობაში ვართ, მაგრამ თავი რაც მაინც უნდა ითქვას, ეს არის საზოგადოებრივი ინტერესების უგულებელყოფა, ეს არის საგანგებო მდგომარეობის პარადიგმა, რომელსაც ორივე
პოლიტიკური ძალა ქმნის, ხო, როცა ოპოზიცია საუბრობს იმაზე, რომ ახლა ეს არის პრორუსული ხელისუფლება, რომელიც გვაბარებს რუსეთს, ხო, და დრო არ არის სხვა არაფრისთვის, გარდა იმისა, რომ ჩვენი სუვერენიტეტი გადავარჩინოთ და უნდა ვებრძოლოს ავტორიტარიზმს და ვთქვათ იგივე ქართული ოცნების რიტორიკა, რომელიც ამბობს, რომ ეს არის ბოროტი, დამანგრეველი ძალა, ხო, რომელიც დაგვაბრუნებს, ვთქვათ, მასობრივ რეპრესიებში და ასე შემდეგ. ამიტომაც მთავარი პრობლემა არის ის, რომ მიხვდით იმისა, რომ საგნობრივი დისკუსია, ინტერესებზე ორიენტირებული თვითორგანიზება შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგია გახდეს აი პოლარიზებიდან გამოსვლის. ამის შესაძლებლობას არც ხელისუფლება და არც ოპოზიცია საზოგადოებას არ აძლევს და სწორედ ამიტომაც ამ რეალობაში მესამე პოლიტიკური ძალები არ ჩდებიან და ჩვენ დავინახეთ სააკაშვილის ჩამოსვლას, როგორ მოყვა აშკარა დასუსტება მცირე პოლიტიკური პარტიებისა და პოლიტიკური ჯგუფებისა, რომლებსაც გაცილებით უკეთესი მდგომარეობა ქონდა აქამდე. თამთა, აი აქვე თქვენ ახსენეთ, ხო, აი მიხელ სააკაშვილის ჩამოსვლაზეც უნდა კითხოთ, ხო, როდესაც ჩამოვიდა უკვე შემდეგ დღეს ვიცით, რომ დაიწყო თვითმმართველობის არჩევნები და ამის პარალელურად მოკლედ მისი ციხეში გადაყვანა, კუნალობის საკითხები მთელი დროითი, ესე ვთქვათ, ხაზი, რომ ხაზრო შევხედოთ, ძირითადი საკითხი ეს იყო, ხო? ამის პარალელურად ჩვენ გვაქვს COVID სტატისტიკა, ხო, რომელიც მზარდი იყო, ფასები, სოციალური უკმაყოფილება. საინტერესოა, ეს მართველი ძალისთვის ამ შემთხვევაში მიხელ სააკაშვილის საკითხი იყო დამატებითი თავის ტკივილი თუ ამ აღნიშნულ მოცემულობას სწორედ მისთვის იყენებდა მაქსიმალურად, რომ ეს აღნიშნული პრობლემები გადაეფარა და არესაუბრა ამ პრობლემებზე თუნდაც პარლამენტიდან, თუნდაც თითოეულ გამოსვლაში, ჩართვაში და ასე შემდეგ. ქართული ოცნება სააკაშვილის პატიმრობის თემაზე ხშირად საუბრობს სამართლიანობის აღდგენის პერსპექტივიდან, ხო, ის ამბობს, რომ მისი დაკავება და პატიმრობა არის სამართლიანობის აღდგენა იმ მსხვერპლებისთვის, რომელსაც მან და მისმა სისტემამ ზიანი მიაყენა, ზენიარი ან ინდივიდუალური მსხვერპლები თუ ადამიანის უფლებათა მასობრივი დარღვევის მსხვერპლები სხვადასხვა ინსტიტუციებში. თუმცა მოდით პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ ის განვითარება დემოკრატიული ინსტიტუტებისა და პოლიტიკური სისტემის, ხო, ეს იქნება ვთქვათ იგივე სასამართლო, პროკურატურა თუ ასე შემდეგ, რომელიც ქართულმა უცნებმა შემოგთავაზა ძალაუფლებაში მის მოსვლის შემდეგ, ისევე როგორც ის პოლიტიკა, რომელიც მას თუნდაც წინამართლობის დროს უფლების დარღვევის ხელსაყრელის მიმართ არსებობდა, ნამდვილად არ ქმნის სამართლიანობის აღდგენის წინაპირობებს და ზოგადად აღდგენით მართლმსაჯულებაში არსებობს ასეთი კონცეფცია, რომ თუ შენ ინსტიტუციური გარანტიები, დემოკრატიული გარანტიები არ გაქვს იმისა, რომ აღდგენითი მართლმსაჯულება არ დაემსგავსება პოლიტიკურ რევანშს და ძალადობის ახალ ჯაჭვს, ხო, მაშინ ჯობია, რომ ამ ტერმინებით და ამ ლოგიკით აისაუბრო, ხო, იმიტომ რომ თუ სამართლიანობის აღდგენის პრინციპით ჩვენ ახალ ტიპის პოლიტიკურ რევანშს, პოლიტიკურ მსხვერპლებს მივიღებთ, სოციალური მშვიდობის დანგრევას და, ხო, საბოლოოდ მსხვერპლებიც უფლების აღდგენას ვერ მოიპოვებენ, მაშინ საერთოდ ამ ტერმინებითა და ამ ჩარჩოთი მსჯელობას აზრი ეკარგება. და ჩვენ ხედავთ, რომ ქართულოცნებამს არ მოუხდენია უფლების დარღვევის მსხვერპლების ფსიქოსოციალური თუ სხვა ტიპის რეაბილიტაცია, მაგალითად ვთქვათ იგივე ციხეში წამებისა და სხვა არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლების რეაბილიტაციას, ჩვენ ნამდვილად ვერ დავარქმევთ უფლებების აღდგენას და რეპარაციას, ხო, როგორც აღდგენითი მართლმსაჯულებას ესესმის. უფრო მეტიც, ჩვენ ვნახეთ, რომ ზოგიერთი ჩინოვნიკი, მათ შორის ისინი, ვინც სასჯელ აღსრულებაში, სასამართლოში ან ვთქვათ იგივე უსაფრთხოების სამსახურებში მუშაობენ, ისინი დღესაც იკავებენ თანამდებობებს და უფრო მეტიც, ჩვენ სასამართლო სისტემაში და უსაფრთხოების სისტემაში ჩვენ ხედავთ იგივე რეალობებს, ხო? მასობრივი ტოტალური მოსმენების, პოლიტიზირებული პროკურატურის, პოლიტიზირებული სასამართლოს, კლანური მართლობის მართლმსაჯულების სისტემაში და ასე შემდეგ. თავი კითხვა იყო, რატო აკეთებს ამას ოცნება, რატო აკეთებს ამას სააკაშვილი გასაგებია, ხო? მას უნდა აი ამ ნაბიჯით, ასე ვთქვათ, ესა გამოსყიდვისა და რეაბილიტაციის პროცედურა გაიაროს, რიტუალიც კი შეიძლება ამას დავარქვათ და ჩვენ ხედავთ, ხო,
აი ამ პირობებში ვთქვათ მისი რეაბილიტაცია როგორ ხდება, როცა ჩვენ წინა მართლობის დროს დაშვებული ძალიან სერიოზული დანაშაულებებისა და შეცდომების თვის სახელის დარქმევასაც კი აღარ ვახერხებ და დღეს თლიანად არის გამორიცხული ამაზე მშელობა, თუმცა ქართული ოცნების მიზანი მე ვფიქრობ რომ იყო რამდენიმე ნამდვილად დაგეთანხმებით რომ ეს ხელისუფლება ვეღარ ახერხებს ძალიან მძიმე კრიზისების მართვას, ამიტომ მას სჭირდება გადაფარვის ტექნოლოგიების გამოყენა და ის ამას აკეთებს. მეორე მგონია რომ ის მაინც ცდილობს რომ მოახდინოს მისი მხარდამჭერების მობილიზება, რომელიც რევანშისა და სიძულვილის თვალით უყურებს წარსულს და ამიტომ ის ახდენს აი ამ აფექტის მუდმივ მობილიზებას და ამგვარად მისი ამარჩევლის მობილიზებას და ალბათ ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, რომელიც ვთქვათ აი ამ მიმართებით შეიძლება ითქვას, ეს არის ის რომ უბრალოდ აღარ აქვს სხვა ლეგიტიმაციით მართვის შესაძლებლობა, მას არ შეუძლია სოციალური კმაყოფილებების გადაწყვეტა, მას აღარ აქვს საგარეო მხარდაჭერა და იზოლაციონისტური პოლიტიკას ირჩევს, მას აღარა აქვს პოლიტიკური კაპიტალი ხო გარკვეული დემოკრატიული რეფორმებისთვის. დღეს ჩვენ ხედავთ რომ ყველა მნიშვნელოვანი პროცესი არის შეჩერებული, უარყოფილი და ის ერთადერთი რითაც მას ძალაუფლების შენარჩუნება და შეუძლია დღეს ეს არის რეპრესია და ის ორგანოები, რომლებიც რეპრესიული აპარატს ქმნიან. ჩვენ ნახეთ სტრასბურგის გზავნილიც, ხო, რომელიც ორმა მხარემ სხვადასხვანაირად წაიკითხა, საჭირო გახდა რაღაც ობიექტური მთარგმნელი, ერთერთი თქვენც იყავით მაგათ შორის, რომლებმაც თქვა ეს გზავნილი მოკლედ განმარტეთ, ხო, და კონკრეტული განმარტებაც დაუთმეთ, ხო, რატომ გახდა ეს საჭირო? ნამდვილად ჩვენ გვაქვს პოლარიზებული გარემო და ზოგადად ყველაფრის პოლარიზებული ინტერპრეტაცია, ხო, სადაც სიმართლის თქმა ხშირად ხდება რთული, შეუძლებელი, ან ძალიან რისკიანი, ხო, და ნამდვილად ეს ცალკეულ საზოგადოებრივ ჯგუფებს, რომლებიც ვიყავით და ვართ კრიტიკულები წინამართლობის მიმართ, ვიყავით და ვართ კრიტიკულები ამ მართლობის მიმართ, ჩვენერი ჯგუფებისთვის ნამდვილად ლაპარაკ შეუძლებელს ხდის და მე ამ სირთულეს ყოველდღურად გვრძნობ. ეს არის პირველი ეტაპი, როცა ინფორმაციის წარმოდგენა სწავს მხარებს სასამართლოდ, თუმცა მომავალში შეიძლება დროებითი ღონისძიება შეიცვალოს, როცა კი სასამართლო უკეთესად გაარკვევა საკითხი და ჩვენ ნახეთ რომ სახალხო დამცველის მიმართვის შემდეგ სწორედ ევროპული სასამართლოს ბოლო 19 ნოემბრის მიმართვა დაედო საფუძვლად და ფიქრობ რომ გადამწყვეტი ფაქტორი იყო სააკაშვილის გორის ჰოსპიტალში გადაყვანაზე. ამიტომაც მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ორგანიზაციებმა, მედია ორგანიზაციებმა აი ამ დაძაბულობის მიუხედავად გაუძლოს სიმართლის თქმის პატიოსნების და საზოგადოებრივი ინტერესების წარმოდგენის საკითხს და ასე ვთქვათ წარმოდგენის სირთულეს და ნამდვილად აღიღოთ საკუთარ თავზე ეს პასუხისმგებლობა. მე მაგალითად მახსოვს ხო შეიძლება შემთხვევაში ბევრი ოპოზიციონერი უკმაყოფილო იყო იმ საკითხით რომ არის აქციები, თუმცა ხალხმრავლობით არ გამოირჩევა, ხო? და საინტერესოა, რატო რას უპასუხებდით მათ მოქალაქეების ეს ქცევა რითი არის განპირობებული და აგრეთვე თუ კიდე უფრო დავკონკრეტებით, ხშირად ასევე არის ერთგვარი დამონათება სტუდენტების, რომ ესეთი პოლიტიკური ვითარებები არის ჩვენს ქვეყანაში და სტუდენტები სად არიან, ხო? ჩვენი მომავალი, რომლებმაც თავად უნდა გასაზღვრონ მომავალში ჩვენი ქვეყნის დღესასრიგი. აი ამ კითხებზე რა პასუხები შეგვიძლია ჩვენ ვიპოვოთ? ისეთ ნამდვილად პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას რომ თავად პარტიებს მოქალაქეებთან და მათ წევრებთან დემოკრატიული მუშაობის რეალური გამოცდილებები არ აქვთ, ხო? ანუ დღეს პარტიები არ მუშაობენ სოფლებში, დაბებში, ქალაქებში იმისთვის რომ მომხრეები გაიჩინონ, ნდობა მოიპოვონ, რეალური ქვემოდან დანახული ინტერესები და საჭიროებები წარმოადგინონ და ძალისხმევა გაწიონ საკრებულოებში, პარლამენტში თუ სხვა ფორმატებში ამ ინტერესების წარმოსადგენად. ხო, რეალურად ოპოზიციამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქმიანი საზოგადოებრივი პროცესები არც ადგილობრივ დონეებზე, არც რეგიონალურ დონეებზე, ან ცენტრალურ დონეზე არ შექმნა. ოპოზიციამ შეიძლება ითქვას, რომ ამ მისიაზე
ძალიან ადრეულ ეტაპზე ქართული ოცნების მართლობის დროს უარი თქვა, რამაც შეუძლებელი გახადა პოლიტიკური ცვლილებების, ინსტიტუციური ცვლილებების და რეფორმების სერიოზული წარმართვა ამ ქვეყანაში. თუმცა რა თქმა უნდა, ხა რაც ამ საკითხზე ვლაპარაკობ, პირველ რიგში ხელისუფლების პასუხისმგებლობა არ უნდა დაგვავიწყდეს, ხო, რომელიც უბრალოდ ამას არ აკეთებდა და განსაკუთრებულად 2016 წლიდან, როცა მან კოალიციური სხეული და ბუნება დაკარგა, ის მისი ხარისხი, ხო, მართვის, მსჯელობის, სტრატეგიების კეთრად დაეცა და პრობლემური გახდა. კეთრად პრობლემური გახდა. აქვე კითხვა ჩდება იმასთან დაკავშირებით, რამდენიმე საკითხი ჩამოთვალეთ, ხო, ბოლოს შქმერის პროცესი, თუნდაც წამლების ფასების ზრდა, ასევე საწვავზე არაერთ თვითორგანიზებული ჯგუფი ვნახეთ, რომლებიც ამ საკითხს აპროტესტებდნენ, ამ ადამიანებთან, ჩვეულებრივ ადამიანებთან, რომლებსაც ყოველდღიური მოთხოვნილებების და უკმაყოფილებლობა აწუხებთ, აქვთ ესეთი ტიპის პრობლემები, შესაბამისად ოპოზიციის წარმომადგენლები რატო არ არიან ხალხთან ახლოს, რატო ემიჯნებიან მათ და მათთან ერთად რატო არ იბრძვიან იმ მინიმალურ მოთხოვნებზე, რაც აუცილებელია, რომ ადამიანმა იარსებოს, ნუ ცხოვრებაზე საუბარი უკვე აღარ მოხდეს. ჩვენ გვაქვს ასე თქვა ძალიან საინტერესო სოციალური მოძრაობების, მათ შორის პერიფერიული სოციალური მოძრაობების ძალიან საინტერესო გამოცდილება, ხო, და ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ აი ბოლო წლების რამდენიმე თქვა იგივე სტუდენტური მოძრაობები, მოძრაობები, ნამოხვანის მოძრაობა, შრომელთა გაფიცვები, რომლებიც უნიკალური მედეგობა და წინააღმდეგობა ჩვენეს და ასე შემდეგ, თეთრი ხმაურის მოძრაობა, წვანე მოძრაობები, ქალთა მოძრაობები და ასე შემდეგ. ნამდვილად შეგვიძლია თქვათ, რომ ჩვენი საზოგადოება ზუსტად ხედავს პრობლემას ად არის და ის როცა მას ჭირდება ახო ორგანიზებას, მათ შორის დიდი აქციების ორგანიზებას ახერხებს. ჩვენ დავინახეთ, რომ არც ერთ მნიშვნელოვან სოციალურ მოძრაობას პოლიტიკურმა კლასმა მხარი არ დაუჭირა. და ამის ერთადერთი ამხსნელი, მოდი ვიტყოდ, ძირითადი ამხსნელი არის ის, რომ ჩვენი პარტიების ძირითადი ნაწილი არის მემარჯვენე პარტია, რომლებსაც იმ თავითვე არ აინტერესებს სოციალური კეთილდღეობის, გადანაწილების, გარემოს დაცვის, მდგრადი განვითარების საკითხები. დღეს მათი ლოგიკა დგას პირველ რიგში მინიმალური სახელმწიფოს იდეაზე. ხო, რომ სახელმწიფოს მიზანი არის უსაფრთხოებისა და წესრიგის დაცვა, მაგრამ არა ზრუნვის პრაქტიკების შექმნა, სოციალური სამართლიანობის მიღწევა, კეთილდღეობის ბაზისური გარანტიების შექმნა და ასე შემდეგ, ხო? ანუ დღეს ეს პარტიები ფიქრობენ, რომ რაიმე ინტერვენცია ეკონომიკაში და ბაზარში, ბაზარზე სახელმწიფოს მხრიდან გაუმართლებელია, გაუმართლებელია სახელმწიფომ არსებული სიღარიბის დაძლევის გრადი პოლიტიკები შეიმუშავოს, გამორიცხულია სახელმწიფომ თუნდაცა გადასახადო პოლიტიკით გარკვეული გამოთანაბრების და სოციალური სიკეთეებისთვის, სიღარიბისთვის, სოციალური მოწყობისთვის, ხო, რესურსების აკუმულირება მოახდინოს. ამიტომაც როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ნამახვანის მშენებლობა ქვეყანას აზიანებს, იმიტომ რომ ეს ეკონომიკური ბენეფიტები კერძო ინვესტორის ხელში გადადის და არა სახელმწიფოს ხელში, ან რომ მას გარემოს დაცვითი წუხილები აქვს და ჩვენ გვაინტერესებს მდგრადი განვითარება და არა აქ და ახლა ვიწრო ჯგუფების გამდიდრება, ან როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ უნივერსიტეტში ჩვენ გვჭირდება ვთქვათ უფრო მაღალი დაფინანსება, უმაღლესი განათლების, საცხოვრისები სტუდენტებისთვის და რესურსები, ხო, მათი განვითარებისთვის, ისინი ფიქრობენ, რომ ეს საერთოდ სახელმწიფო პასუხისმგებლობის სფერო არ არის. ეს არის ავტონომიური ბაზრის სფერო, ან რაღაც აკადემიური ავტონომიის სფერო, ეს არის შენი პასუხისმგებლობა და ისინი საკუთარ ადგილს ამ საკითხებში ვერ ხედავენ. საკუთარ ადგილს ამ საკითხებში ვერ ხედავენ. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ, კარგად ზანდებათ. დიდ მადლობას გიხდით საინტერესო განხილვისთვის და ასეთი მრავალშეინა ფართო მსჯელობების სივრცის შექმნისთვის. ეპიდემიოლოგიური ვითარება და სტატისტიკური მონაცემები კვლავ საყურადღებო და საგანგაშოა. გასული დღე-ღამის განმავლობაში საქართველოში COVID-19-ით ინფიცირების 4321 შემთხვევა დადასტურდა, ხოლო გარდაიცვალა 57 პაციენტი. ქვეყანაში COVID-ით უკვე 11000-ზე მეტი ადამიანია გარდაცვლილი. გადაცემის ბოლოს ტრადიციულად დაუბრუნდებით ჰეშთეგს „ვაქცინა გვიცავს“, ამჯერად მშობლისა და არასრულწლოვნების გამოცდილებას გაგიზიარებთ. შეგახსენებთ, საქართველოში უკვე შესაძლებელია 12-დან 15 წლამდე მოზარდების აცრა Pfizer-ის ორი დოზით. ჩვენ ამ ინტერვიუს და ვიდეოს გიტოვებთ. ერთმანეთს უკვე შემდეგ ხუთშაბათ შეხვდებით 19 საათზე. ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით ნახვამდის. კარგად ზანდებოდეთ. დღეს უკვე ძალიან მშვიდად ვარ. ამ შემდეგ რაც
მე ორივე დოზა გავიკეთე ვაქცინაციის, აი სულ დავდოდი, რომ აი ბავშვები როგორ დამეცვა. ველოდებოდი დაშვებას, აი სახელმწიფო რას გადაწყვეტდა და როგორ კი გამოცხადდა 12 წელზე მეტ ბავშვებისთვის უკვე ნებართვა გაიცა. რა თქმა უნდა, ავუხსენი ბავშვებს დაველაპარაკე, თუმცა არ დამჭირდებია დიდი ძალის ხმა, იმიტომ რომ ანდრია განსაკუთრებით ამბობდა, რომ დედა ბავშვები ვარ მარტივად გადამტანები, გამავრცელებლები და თუ იქნება საშუალება, მე გავიკეთებ. აი ბაძა პატარამაც ალექსანდრეს თანახმა იყო. აი გადავწყვეტე რაღაც ისეთ დღე შევაჩიოთ, აი სკოლაში ცხელი არ შეშულოდა. მოვედი და ძალიან კარგად არის. შვენივრად არანაირი რეაქცია არ ქონიათ. გარდა იმისა, რომ ჩვენი ოჯახი დავიცავით, ჩვენ სიბრძნე მყოფი ადამიანები დავიცავით, მე ვფიქრობ ეს იქნება რაღაც მაგალითი იმისა, რომ ეს გაურკვეველი გენეზისის შიშებიც გავფანტოთ და დავარწმუნოთ ადამიანები იმაში, რომ ვაქცინა ყველაზე მეტად გვიცავს დღეს სხვა წესების დაცვასთან ერთად. ასე რომ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საქმე გააკეთეს დღეს ჩემმა შვილებმა და მოგიწოდეთ ყველას, დავიცვათ პირველ რიგში ჩვენი შვილები, ჩვენი ოჯახები, ჩვენ ზირგული მყოფი ადამიანები და დავიცვათ თვალინდელი დღე.